Մերթմա դագլուցոց ձյուրպասոր ադիոմ սմենել է բող, մերթմա ծղալոբ արմուգակլոդը սասորեպա դա շեմարթեպա ուղթիսկ են։ Կեսավորեպը դեկանոզի Կոնստանտինը ջինջարածը, ծմինդա գիյորգի սախլոբիս տածրիտան, բոգդախմելուցք Անու, այսև տկատ, դա այսի դավար կատ ամսակիտ հավքնա չույն Քրիստիանի մտղես, ռա էպոկաշիպ սխորովտ, ռա գավի արետ, դա ռա այնալոգեպի իստորի ուրլի գանմե որդա չույն սխորը բաշի, դա ռոգոր ունդամովիքցետ այամ ա� Գարգովուլի աղմովլոբա սուլիրծ խորի բաշի ոտխմոս դահատիանց լեպշի տայից խոդա վիդրը դղեմդ է պրինցիպշի տա խետավ թուկ է գարգովուլ ուկու պրոցեսևս դա ադամիանևի ախալ գազդովա նակլի բատ մոդիս էկլեսիաշի մի ուխետավ Բասուխեպի ալբատ վեծեպոտ ունդա ծարսվողշի ռոգոր ծխորով դա Քրիստիան է խոյլա գամոցովիս դրոս, խոյլա իմ բծողլիսը դա դևնիս դրոս, որաց Քրիստես Եկլեսիաս դա ատղտա թաոս։ Դղես ախալի դևնիս փորմա ուպրո� Նու ավիղոտ ուախլոյսի իստորիա, ռոցա ռեվոլուցիս պերիոդի իկո, կոմունիստերիս պերիոդի մեոց սավգունիս դասացգիսի, մատի էրտերթի ումթավորեսի ամուցանա իկո, էկլսիս գանատ գուրեպ, խոմ, դա ախալի ադամիանիս շեքնա հազեցգույսավուպրիա չէն առայդգսիս, հոմլիս տավիս զեցիրու սամշոբլոս տավիցգեպ դա ադամիանևս, դա միտաս միաջաճոպ դա դա հորձում նեպեպիտ ացխորը դա մաս։ Իս ախալի է պսիքոլոգի ուրի տիպիս չամուղալի բեպա այամ պոլիտիկոս էբի, սոցիոլոգ էբի, մխրիդան, սամխեդրո ձալիս իդեոլոգիս, մխրիդան խտեպոդա, հաղացա երթոբլիվի ասետքատ մեծադինն է ոբիտ խործի Հատեիս միտա կոմունիստուր իդեա կարձել է բուլիկո կյեղնազդա դիտքոզդա սխոա ու կտեսի իդեա դա թեորիա առարսեպով դա դիտամիցիս սուրգ զետա սիստեման, նրոմելից շեքմնի դար այմ է ու կտես։ Դա այամ սախմտրիպոս Հետա ինեքցի տրատքման ունդա այս խովոլու է, ծավի դա սազոգադոյ է բաշի, սազոգադոյ է բա տայից ամլա այյամ սաշինելի սնեղուլ է բիտ, իդեոլոգի ուրի սնեղուլ է բիպս է գուակ գամախվել է բուլի ամշեն տխովաշի դա առավիտարի զեցի ուրիս կախսնեպա արխտեպոտա գարգովուլ իմ ծիրեր դենեպիս նադամյանեպիս դա սասուլերով պիրեպիս ծրիս գարդա։ Եսի խոյիս ծիրի թադի մանքանար ումելից մուշավով դա էկլիսիիս ծինա ամդեկ Սավեցի խո պերիոդեպի դա վիցիտրոմ ու ամրավ է ռեպրեսիր է բուլդ է դախորետ իլիադամբյանի խավուս ամ էպոքաս, թում ծաղա հարցի մեգրծ ոտեպում շիտոբյան էպոքաշի խո իյոլի, Քրիստիանուլի ծես ծխորբիլեպիս դա միտոմրոմ էկլսիիս ծինաղդեկ շեիզ լեպա բզոլը մագրան միսի ծլևա արի շեուզ լեպելի ռոգոց պծանեպենց միտա մամեպի։ Դա ռա դավինախ է չույն այամ էպոքի դան, այամ գաղուկ մաղորդվուլ սնեոբրիով համոյիտան Ասետքա սնեոպա ճերկի դեղ շեմոր չենիլի իխո սազուգադոյպաշի, անույի ձվելի ադամիանի
თავისი პრინციპები, თავისი ხასიათითა და მენტალობით კიდევ კვებავდა თავისი ზნეობით, მიუხედავად აი ამ ათეისტური გარემოსი, კიდევ კვებავდა საზოგადოებას და ესე მოიტანა, თქვათ, 90-იან წლებამდე. შემდეგ უკვე ღვთის განგებულება ჩაერი ამ საქმეში, როცა ეს მომენტიც კი იწურებოდა და ხედავთ, რომ ახალი ტალღა ეკლესიური ცხოვრებისა დაიწყო დიდი შემართებით, მისი უწმინდესობის ლოცვა კურთხევითა და მისი ესეთი მხნეო დამოკიდებულებით ეკლესია აღორძინდა, უამრავი ეპარქია გაიხსნა, უამრავი ეკლესია მონასტრები, სასულიერო პირები ჩამობატონო ყველგან, ყველა კუთხეში. და ეს აღმავლობა, ესეთი ახალგაზრდობაც მოვიდა ეკლესიაში და ვამბობდით, რომ ესეთი პროცესი არ არის სხვაგან, რომ ახალგაზრდები იყონ, თქვა, რუსეთში ან საბერძნეთში. და დავინახეთ რა, დავინახეთ ის, რომ ეს პერიოდიც, რომელიც დაახლოებით 20-25 წელიწადი გრძელდებოდა, შეიძლება 30, თქვა, არც კი, ფაქტიურად წავიდა სხვა პროცესები ჩვენს ცხოვრებაში. სულ სხვა ეპოქაში დავიწყე ცხოვრება, სხვა სირთულეებით, სხვა სიძნელეებით, სხვა რეალობა დავხვდა დღეს. და ასეთი შედარება არსებობს ძველ ეკლესიაში, როცა ზორობაბელმა იერუსალიმის ეს დამწვარი ტაძარი აღადგინა. ნუ მაშინ სიხარულით შეძახილები იყო და ამავე დროს გოდებაც ერთდროულად გაისმოდა და ნუ ხალხი სიხარულით აღივსო. ძველი აღთქმის ტაძარზეა საუბარი, რომელიც იუდეველებს ზორობაბელმა დაუნგრია და შემდეგ აღადგინეს და ხალხი სიხარულით იყო, მაგრამ აღდგენილი წმინდა ადგილი, რომლის ეს ეზოშიც ძველებურად შეიძლებოდა უკვე მსხვერპლს შეწირვა, მაგრამ ის მოხუცები და ცოტანიღა იყვნენ დარჩენილები მაშინ და რომლებსაც აღწურდათ ის სოლომონის დიდებული ტაძარი, ტიროდნენ. მართალია უხაროდათ თან, რომ ახალი ტაძარი აიგო, მაგრამ ეს ტაძარი არ იყო იმ სიდიადისა და იმ მშვენიერების, რომლითაც პირველი სოლომონის ტაძარი იყო განშენებული და განსპეტაკებული. და წინასწარ ასე თქვათ, ჭვრეტნენ კიდევ, რომ მომავალ აი ამ უბედურებებსა და წადრის ახალ კიდე უფრო საზარელ დაქცევას, რაც მოხდა კიდეც, გვიცი ჩვენ, ქრისტეს შობის შემდეგ, 70 წლის შემდეგ, ასე ვთქვა, ტიტეს მიერ იქნა დანგრეული მთლიანად იერუსალიმი. საუკუნო ცხოვრება ძმანო და დანო ჩვენგან ითხოვს ორ რამის დაცვას, საწმნოებისა და ზნეობისა. ეს არის ის ორი არწივის ფრთა, ესე წმინდა მამები ასეც კი ადარებენ და თანამედროვე ღვთისმეტყველებიც განმარტავენ ამას, რომლითაც დაფრინავს ეს არწივი, აფრენა მაღლა შეუძლია სწორედ ორივე ფრთის მეშვეობით. ნუ ათეისტების პერიოდში მოხდა აი ამ არწივის, ესე ვთქვათ, ფრთის ერთი ფრთის მოტეხვა, ხო, როცა სარწმუნოება იდევნებოდა, მაგრამ ზნეობა კიდევ იყო რაღაცნაირად შემორჩენილი საზოგადოებაში და ზნეობრივი ადამიანი ჯერ კიდევ მაინც ფასობდა და ესე ვთქვათ, თავისებური გარკვეული სირცხვილის გზნობა და სიწმინდისადმი დამოკიდებულება და ცოდვისადმი დამოკიდებულება მაინც სხვა იყო ძველ ხალხში, რაც არ უნდა ვთქვა ჩვენ, და თვითონის დამოკიდებულება თუ სტუმართმასპინძლობა თუ ურთიერთობა და სიყვარული ესეთი ნამდვილად აი ამ დონეზე დეგრადირებული და უზნეო ნამდვილად არ ყოფილა. და მეორე ფრთა, ეს არის ზნეობა, ხო, რომელიც იყო ჯერ კიდევ შემორჩენილი და აი ამ სისტემატიური ასეთი ძლიერი წნეხის და ძლიერი წნეხას გულისხმობ ჩვენ უკვე სწორედ ზნეობაზე დარტყმებს გულისხმობ ჩვენ, როცა სარწმუნოება ნებადართულია, როცა ეკლესია მონასტრები ჩემობატონო ყველა ნაბიჯზეა, სასულიერო პირები, ბერობა თუ თეთრი სამდელოება, წირვალოცვები აღევლინება, მაგრამ ხდება რა, სარწმუნოება ნებადართულია, მაგრამ ზნეობა კი სულ უფრო და უფრო ქრება. Ну, ეს ასე თქვა შედარება რო გაკეთდესო, ციხის კარები კი გაიღო, მაგრამ პატიმრები სამეძაო სახლში შეყარესო და ახლობით აი ესეთი სიტუაცია გვაქვს ჩვენ დღეს. უნდა ითქვას, რომ ციხეშიც კი მთელი მისი საშინელების და
უფლებების მიუხედავად თავისი ზნეობა არსებობდა და ახლა აი ამ სიტყვა ზნეობას საერთოდ რაღაც სხვა ინტერპრეტაციას აძლევენ, სულ სხვა გაგებისა, სულ სხვა ფასეულობად მიიჩნევენ, ვიდრე ეს რეალურად არის. და თუ კი ადრე ამის საბავშვო ბაღიდან ბავშვებს ათეიზმს ასავლიდნენ და აი ამ ათეიზმით შხამავდნენ, ეხლა ბავშვები თავის ყველა უხამს გარყვნილებას ეჩვევა კომპიუტერით იქნება, ტელევიზორით თუ ტელეფონის საშუალებით და ვიცით, რომ აი ამ ბავშვის ესეთი მგზნობიარე სულის მდგომარეობა, როცა მას ფაქტიურად მისთვის ყველა კარი აი ამ უზნეობისაკენ ხია და შეზღუდვა თითქმის შეუძლებელი ხდება, ეს უდიდეს დარტყმას აყენებს ადამიანის ზნეობაზე. ამიტომაც შედეგად კი ეკლესიაში მოსულე ადამიანების რაოდენობამაც იკლო. ადამიანი გახდა უფრო მიდრეკილი ამასოფლის ზნეულებებისაკენ, ამასოფლის ხიბლისაკენ, რომელიც წარმოვალია მატყუარა, მაგრამ ის აი ამ თავის საქმეს აკეთებს განსაკუთრებულად იოლად ერევა, როგორც ხედავთ ჩვენ ახალგაზრდებს. და ხედავთ აი ესეთ საშინელებას, თუ ადრე ერთი ფრთის მოტეხილობა იყო და ძლივსღა ფრინავდა არწივი, სარწმუნოების კუთხით იყო მოკოჭლებული, დღეს უკვე გულისხმობთ კომუნისტების პერიოდს, დღეს უკვე ორივე ფრთა აქვს დაჭრილი და აი ესე ძლივსღა ფრინავს ეს არწივი, მაგრამ ჩვენ ვიცით და ვიმოდევნებთ, რომ ის მცირე სამსხსო, რომელიც დედა ეკლესიის ერთგული რჩება მუდამ, ეს არწივი გადააფრენს, გადაიფრენს აი ამ აღელვებულ ტალღებს, გადაიფრენს იმ ზღვასა თუ ოკეანეებს და მიაღწევს იმ საწადელ სასურველ ნავსაყუდლამდე, რომელიც არის დედა ეკლესია და შემდეგ უკვე ნეტარი ცხოვრება საიქიო მარადიულობაში. შეიძლება კი უნდა დავსვათ ესეთი შეკითხვა, გადარჩეს ადამიანის სული, თუ კი იგი სიყრმიდანვე აი ესეთი საშინელებებით ბინძურდება. განაგარყვნილება თავისუფლებაა, როგორც ამას ჩვენ დღეს გვიკიჟინებენ ყველა მხრიდან, მავანი და ტელევიზიიდან, სწორედ ეს ისმის და სწორედ იმ ადამიანებისგან, რომლებმაც დიდი ხანია სინდისსა და ნამუსზე აიღო ხელი და მორალი მისთვის არც არსებობს და ესეთი ცნებაც კი მიუღებელია. ეხლა ტაძრები შენდება, ეკლესია მონასტრები, ღლები მომრავდა, მაგრამ იქნება კი საწმნოება თავისუფალი, როგორიც იყო თქვათ დევნის დროს, როცა საწმნოება დევნა, სწორედ რომ დევნა აძლიერებდა ქრისტიანებს და ესეთი შემართებით იყვნენ. ვერ იქნება საწმნოება თავის თავში, ზნეობრივ საწყისებსაც აუცილებლად შეიცავს ცოდვისაგან განდგომას, გულისხმობს სახარებაში მემრუშე სოფელი, ისე განიკითხება როგორც სოდომი და გომორი, მაგრამ უფალი ითმენს ამასოფლის უცნობ მართალთა გამო, რომლებიც არსებობენ ჯერ კიდევ და იარსებებენ დედამიწის ზურგზე. უფალი ბოლომდე აძლევს ადამიანს შანს ცხოვრებისა, ამიტომაც ეს ტალღა უზნეობისა და გარყვნილებისა პლუს დამატებული ის ათეიზმით, სხვათაშორის ათეიზმიც უკვე პოპულარული ხდება რატომღაც ახალგაზრდებში და ეს შემთხვევით არ არის, იმიტომ რომ რეალურად არც შეწყვეტილა ამისი სწავლება არც სკოლებში, არც უმაღლესებში. ჩვენ ვიცით, რომ დღესაც ასწავლიან დარვინიზმით ევოლუციურ თეორიებს, დღესაც ასწავლიან, რომ ადამიანი მაიმუნისგან წარმოიშვა თურმე და დღესაც ამბობენ, რომ ღმერთი არის მოგონილი სწორედ ადამიანების მიერ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ცხადია, ამას კიდე უფრო დახვეწილი ფორმის მზაკვრობა მოყვა, როცა თვით ეკლესიაც კი მართალია ის არ
სჭირდებათ იმ მარილით, რომელიც მას რეალურად გააჩნია, მაგრამ მოდერნიზებული სახის, როცა ფაქტიურად ფარულ ათეიზმზეა და ფარულ ურწმუნოებაზეა, თვით სარწმუნოებაშიც კი საუბრები და როცა ლიბერალიზმი უტევს შიგნით ეკლესიაში და ცდილობს ის სულიც კი წაართვას მას, რომელიც მას რეალურად გააჩნია და გაამსოფლიუროს და სეკულარული გახადოს ეს ეკლესიაც კი, ესეთი ეკლესია დღეს, ასე ვთქვათ, მავანს აწყობს, რომელიც დახუჭავს თვალებს უზნეობაზე, რომელიც არ იტყვის, რომ ცოდვა არის ცოდვა, რომ მრუშობა არის მიუღებელი, რომ არ იტყვის, რომ ეს კონტრაცეფცია და ჩასახვის საწარმო საშუალებები არის მიუღებელი. ესეთი ხალხი აწყობს მავანს, რომელიც არ ამხელს მის უჯულოებას ადამიანისა, არ დაინახავს, არ დაანახებს უბრალოდ თავის მანკიერებებს, არამედ ესეთი მიჩქმალური იქნება, მაგრამ გარეგნულად შეიძლება ადამიანი დადიოდეს კიდეც ეკლესიაში პერიოდულად, ნუ ხანდახან ილოცებს, ხანდახან იმარხულებს კიდეც, ხანდახან ეზიარება კიდეც, ეს ყველაფერი ხანდახან, მაგრამ არა გათავისებული, არა შინაგანი მოთხოვნა ხდება ადამიანის სულისა, არამედ ხანდახან ზედაპირულად იქ მოძღვარი წყავს, დაიტრაბახებს კიდეც, რომ აი მე მოძღვარი მყავს, თუმცა ამ მოძღვარს არ უნახავს ალბათ წელიწადია ორი, ეს თავისი მრევლი ეგრეთ წოდებული, მაგრამ ის მოძღვარი ტრაბახობს, ის რომ მორწმუნეა პირჯვარს იწერს და ასე შემდეგ, თუმცა ეს მარილი გამქრალია და ეს ზედაპირული ქრისტიანობა არის ის ანტიქრისტიანობა ფაქტიურად, რომელიც არის საბოლოო შედეგი და მიზანი აი ამ ახალი რევოლუციისა, რომელიც სახეზია დღეს. დღეს არიფიქროს ვინმე, რომ დევნა არ არსებობს, დევნა არის როგორც ხილული, ისე უხილავი და ორივეს აქვს ადგილი დღეს, განსაკუთრებულად მძიმეა უხილავი ბრძოლა, როცა ეკლესიას ებძვიან შიგნიდან ფარულად, მზაკრულად, თითქოს და გარეგნულად არაფერი ისეთი ხდება, მაგრამ მისი დისკრედიტირება, მისი შეურაცხყოფა, მისი სასულიერო დასისა თუ ზოგადად ეკლესიური ცხოვრებისა და ფანატიკოსებად წარმოჩინება იმ სასულიერო პირებისა, რომლებიც პრინციპულად იცავენ სარწმუნოებრივ დოგმატულ ცნებებს, პრინციპულად ებრძვიან უზნეობას საკუთარ თავში თუ სხვა მიმართულებით, როცა საზოგადოებას ეს ტკივილი აწევს და ის ხმას იმაღლებს, ცხადია ესეთი ადამიანები ხდებიან დარტყმის ობიექტები და ყოველთვის ასე იყო ყველა ეპოქაში, ყველა ცხოვრების ნიუანსებში და ეს დიდებული ადამიანები ძველ დროში ცახერხებდნენ დევნისაგან გამარჯვებას და სასუფეველის მოპოვებას და დღესაც მერწმუნეთ, რომ ასე იქნება ის მცირე სამწყსო, რომელიც აუცილებლად იარსებებს ვიდრე მეორედ მოსვლამდე, თავის სათქმელს ყოველთვის იტყვის. ჩვენ რითი იყო თქვათ გამოწვეული ეს ქრისტიანობის სისხლიანი დევნები, ხო, პირველ საუკუნეებში, რომ დავინახოთ ჩვენ? პასუხი არის სახარებაში მოცემული ძალიან კაფიო, რომ სიბნელეს სძულს ნათელი. სწორედ ქრისტეს ნათელმა გამოაჩინა, დაანახა სოფელს, ხომ, ეს ცოდვის სიმახინჯე, სისაძაგლე, განწირულობა ამასოფლის სულისკვეთების და ზოგადად, რომ ის არის რეალური ჩიხი და სიკვდილი რეალური, თუ ადამიანმა არ იპოვა მეორე სიხარული და სასუფეველის ძიების მომენტი თავის თავში. როცა როგორც პავლე მოციქული ამბობს, არა გვაქვს აქა საყოფელად ქალაქი, არამედ მერმესა მასა ვეძიებთო. მემრუშე გულს სულს, სწორედ სიწმინდე, როგორც მის წინაშე აღმართული დაბკოლება, ამიტომაც ძულთ დღეს ქრისტე, სხვა კი არაფერი ხდება, ძმანო და დანო,
ქრისტიანობა ადამიანებს ბორკილება და ჩვენება, რომელიც თავიდან უნდა მოიშორო, ამიტომაც გადაეშვნენ ეს ადამიანები ახალ რევოლუციურ ქაოსში, ქარცეცხლში, კიდე უფრო დახვეწილში, შესავებულში, თქვა და შერწმულში, როგორც უწმნოებით, ისე უზნეობით. და ის იდეოლოგიები, რომლებიც ნელ-ნელა კვებავდა აი ამ გაამპარტავნებულ გონებას ჰუმანიზმიდან და ნიჰილიზმიდან დაწყებული, ყველაფერმა მაქსიმალური დოზით ამოქმედა თანამედროვე გაკერპებულ ტვინებში ადამიანისა და გაქვავებულ გულებში, რომლებშიც უკვე ძნელად შედის სარწმუნოებრივი სხივი, სარწმუნოებრივი ალი არათფობს მათ. რატო ხდება ეს? რა თქმა უნდა, ყველა ჩვენი წილი პასუხისგებლობისა უნდა დავინახო და ბრალეულობა საკუთარი თავიდან უნდა დავიწყოთ, მაგრამ ცხადია ყველაფერის აზრი იქიდან მიდის, რომ ადამიანს უყვარს ამასოფლის საცტურები ცხოვრება, იტყვილებს თავის თავს, სინამდვილეში იცის, რომ ეს არის გზა დაღუპვისა და წაწმდისა, მაგრამ ძალას და ნებას ვერ პოულობს საკუთარ თავში, რომ დაზლიოს ის, იმიტომ რომ რეალურად ეკლესია სახეზია, ჭეშმარიტი ნათელი ქრისტესი მოფენილია ამასოფელს მიუხედავად ყველაფრისა, მაგრამ ადამიანმა აირჩია ბნელი და სძულს მას ნათელი, სწორედ იმიტომ, რომ მას სძულს ქრისტეს სიხარული, ქრისტეს ცხოვრება და ცოდვით ცხოვრება ახარებს. მეტი აქ არაფერი არ ითქმება. იზრდება ეკლესიისადმი ამასოფლის სიძულვილი, ხედავ ჩვენ ამას. თავიდან ეს გამოვლინდება შეიძლება სპონტანულად, მაგრამ შემდეგ კიდე უფრო და უფრო დახვეწილ ფორმებს მიიღებს და ჩვენ რეალურად დავინახავთ, რომ ის რეცედივი, რასაც ქვია მობრუნება კვლავ დევნის ფორმისკენ, ათეიზმის ნაზავი უზნეობაში, ჩვენ მივიღებთ ახალი ტალღით და ახალი დოზით. უკვე მივიღეთ ეს, უკვე ვხედავ ჩვენ პათოლოგიურ დამოკიდებულებას, მას მედია თავის სიტყვას ამ კუთხით ამბობს, და უამრავი ადამიანი აცთუნამან თავისი აი ამ საშინელი პროპაგანდით, რომელიც მავანთა მიერ იმართება. ეს იყო ყოველთვის, მექანიზმები შეიცვალა, კიდე უფრო დაიხვეწა, და პრობლემა ის არის, რომ ძმანო და დანო, რომ იმდენად დეგრადირდა საზოგადოება აი ამ პროპაგანდით, ხო, მას მედიის მხრიდან, იგივე სერიალებით, იგივე აი ამ ტოკ-შოუების, ანუ ზნეობრივი დონისა და სტანდარტის უკიდურესად დაყვანით თითქმის ნულამდე, როცა ადამიანს აჩვენ აზროვნებას აი ამ როგორც ჩვეულებრივ დებილს და რომელსაც არ შეუძლია ანალიზის გაკეთება, არ შეუძლია ლოგიკურად იმსჯელოს, თუ რა არის რეალურად, რას გვთავაზობენ ჩვენ აი ამ უმდაბლესი და უმდაბიოსესი გადაცემებით, რომელიც არანაირი ინტელექტის შემცველი იშვიათი გამონაკლისის გარდა თითქმის აღარ არის. ამიტომაც ჩვენ უკვე გვიჭერს საზოგადოებას რეალურად დავანახოთ, აუხსნათ, იმიტომ რომ ვერღებულობს უკვე საზოგადოება ქრისტეს სიტყვას, მასში უკვე ატროფირდა ეს ცნობიერება, შეივსო ინფორმაციით, ხშირ შემთხვევაში არასწორი ინფორმაციით, და უკვე ადგილი არ დარჩა მასში ნათელისათვის. ამიტომ რა ვქნათ ჩვენ ქრისტიანებმა, როდესაც ვამბობთ დღეს, პირველ რიგში ის უნდა ვქნათ, რომ გავითავისუფლოთ საკუთარი თავი, საკუთარი გონება და გული იმ სიბინძურის ტალღისაგან, რომელიც შემოდის ჩვენში. აი ეს უნდა გავაკეთოთ, უნდა ვიცხოვროთ ქალაქში, როგორც უდაბნოში, უდაბნოს სწორი გაგებით, უდაბნოში გულისხმობთ სულისა და გონების განმარტოების მაქსიმალურ შესაძლებლობას, ანუ თან ვართ აქა ამასოფელში, მაგრამ თან არ უნდა ვიყოთ მისი სულისკვეთების თანაზიარები. თან ვიყოთ მყარად პრინციპულები და ვიცხოვროთ აი ამ აურზაურში და ამ ქაოსში, რომელსაც გვთავაზობს მავანი, მაგრამ არ დავკარგოთ ქრისტე.
არ დავკარგოთ სულიერი შინაგანი მდგომარეობა. ეს შესაძლებელია ქრისტეს მადლით, ქრისტეს შეცხოვრებით, იესოს ლოცვით, სხვა საიდუმლოებში მონაწილეობით, ხშირი აღშარებით, ხშირი ზიარებით, ზოგადად გაეკლესიურობით ჩვენი ცხოვრებისა, არა ისე როგორც ზედაპირულად მოითხოვს მამანი, არამედ რეალურად ადამიანი უნდა გახდეს ორგანიზმის, აი ამ ცოცხალი ორგანიზმის სრულფასოვანი წევრი და ამის შემდეგ იწყება ადამიანში სულიერი ძვრები, სულიერი ფერისცვალება, აღორძინება, განხთოებას, რასაც უწოდებ ჩვენ და რაც არის საწინდარი სასუფეველის სა. ღმერთმა დაგლოცოს, შეგვიწყალოს და გვაკურთხოს ამასოფელში ძალი მოგცეს, რომ გაუმკლავდეთ ყველა დევნას, რომელიც იქნება ჩვენს თავს, როგორც ამას უმკლავდებოდა ჩვენი ღირსეული წინაპრები. დაგლოცოთ და გაგახაროთ. გესაუბრებოდა დეკანოზი კონსტანტინე ჯინჯარაძე.